საერთაშორისო ფესტივალ ციფრულ ფორმატში უერთდება საქართველოს ეროვნული მუზეუმიც, რომელიც წელს 15 წლის იუბილეს აღნიშნავს. 18-დან 24 მაისამდე პროგრამა ბოლნისის ახალი მუზეუმის ონლაინ გახსნას აერთიანებს. საზოგადოება პირველად იხილავს ქვემო ქართლის სამეცნიერო კვლევითი და კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრის ფოტოებს. ბოლნისის მუზეუმის ექსპოზიცია წარმოაჩენს ქვემო ქართლის ისტორიას, რეგიონის უნიკალურობას და საქართველოს, როგორც მსოფლიოს ერთიანი სისტემის ნაწილს მრავალი მიმართულებით. ვიმედოვნებთ, რომ უკვე ძალიან მალე შევძლებთ ჩვენს ვიზიტორებს უმასპინძლოთ ბოლნისის ახალ მუზეუმში. პანდემიის თემას ეხმაურება ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმის ონლაინ გამოფენაც. ცარიელი ქალაქი, კომენდანტის საათი, დარჩი სახლში, თვითიზოლაცია, სოციალური დისტანცია, ვიდეოკოლაჟი, თანამედროვე ყოფით რეალობაში, ვირტუალურ მოგზაურობას გავს ქართველი მხატვრობის ხელოვნების ნიმუშებიდან.